კლასიკური პოსტსიმართლის ეპოქაა რა, როდესაც სიმართლის კონსტრუირება ხდება სხვა ტრადიციული მედია საშუალებებიდან, მათ შორის BBC, სხვა ესეთი საშუალებებიდან გასაგებია რა მიზანიც ჰქონდა. სხვადასხვა უამრავი კვლევა არსებობს უკვე, როგორ ქმნიდნენ გარკვეულწილად დემონურ სახეებს სხვადასხვა სახელმწიფოებისგან და ან ხელისუფლებებისგან შეერთებულ შტატებში მაგ ფეიქ ნიუსებით და მე როგორ ხდებოდა მათი ესეთი დამხობა. კორეის ომი იქნება ეს, ერაყი იქნება თუ სხვადასხვა ეს თუნდაც კადაფის შემთხვევაში, ხო, რაღაცა სიგიჟეები მოიფიქრეს, მე აღმოჩნდა რომ ეგეთი რაღაც არ მოხდა, მე ქვეყანა დაანგრიეს აბსოლუტურად. ანუ აქ რასთან გვაქვს საქმე? კადაფის, ჰუსეინის და სხვადასხვა ესეთ ეპოქაში დღეს უკვე გლობალიზებულია საინფორმაციო სივრცე, ერთი მხრივ ჩვენ შეგვიძლია გარკვეულწილად რომ ვიბრძოლოთ აი ამ გლობალურ სივრცეში და მეორე მხრივ თვითონ ის ტრადიციული მედია საშუალებები დისკრედიტირებულია თვითონ იქვე. ჩვენ ნახეთ ტრამპის შემთხვევა, ხო? ტრამპი უჩივეს BBC-ს. და BBC გააგდო ის დირექტორი კაც. გააგდო დირექტორი და ანუ ის რეპუტაციული დარტყმა მას უკვე მიიღებული. რა თქმა უნდა. მაგრამ თავარი რა მომენტია, თავარი არის ის მომენტი, რომ როდესაც ერთადერთი რაც ზუსტი არის რომ რაღაცებს იღებენ, ხო ჩვენ როდესაც მაგალითად უკრაინის ომს როდესაც უყურებდით ხშირ შემთხვევაში არა რაღაცა მეორე ადამიანების მხრიდან, არამედ იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც იბძვიან, ხო ისინი იღებენ. კონკრეტულად ისინი იღებენ. ერთი ადამიანის ის არ არის ვიდეო ჩანაწერი არ არის, რომელიც აი ამ გას აჩვენებს რა, რომ ესეთი ერთი არ არის, ანუ კი რაღაცა მოსაზრება პოსტსკრიპტუმ ვიღაცები საუბრობენ, ხო ერთადერთი ერთი ადამიანის არ არის, რომელიც ძალიან სულად გახდა გაზის გამო. თან ყველას აგვაქვს ეს მობილური. ან ბილტვები დაუზიან და პირველი მსოფლიო ომის დროის დონის პრობლემა შეეყო. ყველას აქვს მობილური, რომელსაც შეუძლია ეს გადაიღოს და ვერავინ ვერ მოახერხა ამის გადაღება. ვერავინ ვერ მოახერხა ამის დაფიქსირება და მე ესე იგი ერთი წლის შემდეგ ეს გასაგებია რომ ამას სერიოზულობა აკლია, მაგრამ როგორც დიდმა გვარამიამ თქვა, ხო? ნიკა გვარამია, რომ არ არის ფაქტები, არის